ფული მოვა თქვენთან ამ მედიტაციის მოსმენის შემდეგ. მოეწყვეთ მშვიდად, ღრმად ჩაისუნთქეთ, ამოისუნთქეთ, გათიშეთ გონება, გათიშეთ ეჭვები, რომ ფული არ გექნებათ და წარმოიდგინეთ ისეთი ცხოვრება, როგორიც გინდათ რომ იცხოვროთ. როგორი მანქანა გყავთ, როგორი სახლი გაქვთ. იფიქრეთ ამაზე, რომ უკვე გაქვთ და დატკბით ამით. ფული მოდის ჩემთან. მე მზად ვარ ფულის მიღებისათვის. ფულს მე ვუყვარვარ. ცხოვრებისაგან ღია ვარ იმ შესაძლებლობებისათვის, რასაც სამყარო მიგზავნის ბარაქის გზით. მადლიერი ვარ თითოეული თეთრისათვის, თითოეული დოლარისათვის, თითოეული ევროსათვის. ვიცი, რომ სამყაროში პრობლემებია, მაგრამ ჩემთან ფული მუდმივად მოდის. ფული მუდმივად მაქვს. მუდმივად სტაბილურად ვარ. ყველაფერს ვყიდულობ, რაც მინდა. ფული ჩემთან მოდის მშვიდად, უპრობლემოდ. მე მუდამ დაცული ვარ საფრთხისაგან. არასოდეს არ მაქვს ფულის პრობლემა. ჩაისუნთქეთ ღრმად, ამოისუნთქეთ. წარმოიდგინეთ, რომ ის ცხოვრება, რაც გინდათ რომ იცხოვროთ, თქვენ უკვე გაქვთ. დაჯერება, რეალიზაცია ტვინში წარმოდგენა, ეს არის მთავარი იარაღი. ბევრს არ შეუძლია, ამიტომაც ბევრი ვერ ცხოვრობს კარგად. მაგრამ თქვენ დაცული ხართ, წარმატებული ხართ, ბედნიერი ხართ. კომენტარებში დაწერეთ: ვიღებ მადლიერებით, ფული მოდის ჩემთან. მე ფულს უყვარვარ. მე ფულს უყვარვარ. მე ფულს უყვარვარ.